თენგო თევზაძე კოალიციას ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერია ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონო თენგო. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ერთი წელი რომ შევაჯამოთ ის დროა, როცა ალბათ უნდა შევაჯამოთ რა მოხდა ერთი წლის წინ და სად არის ახლა საპროტესტო საზოგადოება, რომელიც იმაზე მეტია, ვიდრე ყოველდღე თუნდაც დიდი აქციების დროს ქუჩაში იკრიბება და ხვალ რას ველით. პირველ რიგში მივესალმები პოლიტპატიმრებს, მათ ვისაც დღეს მათ შორის ჰქონდა სასამართლო პროცესები და მინდა მათ უთხრა, თუ უყურებენ და დარწმუნებული ვარ უსმენენ და თვალყურს ადევნებენ თქვენ ეს ეთერს, ყველა ის ადამიანი, ვინც რეჟიმმა დააბკავა 4 ოქტომბრამდე, ნოემბერ-დეკემბერში ესე ვთქვათ, იმ რეპრესიების და ძალადობის დროს, ასევე ვინც დაპატიმრებულია 4 ოქტომბერს, ისინი არიან პოლიტიკური პატიმრები და ყველა მათგანს ჰქონდეს იმის იმედი, რომ ჩვენ ვინც ახლა ვარ წინააღმდეგობაში ვიბრძვით მათ შორის მათგან თავისუფლებისთვის და ისინი არიან პოლიტიკური ტყვეები ივანიშვილის რეჟიმის. ის ადამიანები, რომლებიც არიან პროფესორები, სკოლის დირექტორები, ჟურნალისტები, აქტივისტები, პოლიტიკოსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი წელია ჩვენ ვართ გაცხადებულ ბრძოლაში და თუ ვინმე არის ომის პარტია, ეს არის ქართული ოცნება, რომელმაც ომი გამოუცხადა საკუთარ მოქალაქეებს. მაგრამ 2022 წლის თებერვალში ქართულმა ოცნებამ და ვიყავით ადამიანები, ვისაც თავიდანვე გჯეროდა და გქონდა რწმენა, რომ ესენი იყვნენ რუსული ინტერესების გამტარებელი ჯგუფი საქართველოში 2022 წლის თებერვლიდან ქართულმა ოცნებამ პირდაპირ აირჩია რუსეთის მხარე. მათ შორის იმ მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რასაც რუსეთის უკრაინაში შეჭრა ჰქვია და შემდეგ იმ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა, რომელშიც ყოველთვის ქართული ოცნება თავს არიდებდა. გაყალბებული არჩევნები იყო დამატებითი მტკიცებულება, ის რომ ის არ არის ეროვნული და ქართული რეჟიმი და მიიტაცა ძალაუფლება და თუ ვინმემ გადაატრიალა ეს სახელმწიფო და კონსტიტუციური გადატრიალება მოახდინა, ეს იყო ქართული ოცნება და 28 ნოემბერს, ზუსტად 1 წლის წინ ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ ის რისთვისაც ჩვენი არამხოლოდ ჩვენი თაობა ან თქვენი თაობა ან ჩვენ ერთად ან ჩვენი წინაპრები, ჩვენი მომავალი თაობა იბრძოლებს, სანამ საქართველო არ გახდება ევროკავშირის წევრი. ამ ბრძოლაში თქვა, რომ ჩვენ ვარს ვამბობთ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. ეს გახდა ქართული საზოგადოებისთვის, ქართული სახელმწიფოსთვის, ქართველი ხალხისთვის და 80%-ზე მეტი საზოგადოების ამ აზრზეა, რომ ეს გახდა წყალგამყოფი რეჟიმსა და ქართულ საზოგადოებას შორის. და ჩვენ პოლიტიკური პარტიები მათ შორის ამის მონაწილე ვართ. ამ 1 წლის განმავლობაში რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ? გარდა იმისა, რომ დაასისხლიანა ახალგაზრდები, დააკავა პოლიტიკური ლიდერები, მოდი ვთქვათ, რომ მთელი ქალაქი, მთელი თბილისი გაალახინა. ჩვენ ნახეთ ხო ახალგაზრდებს როგორ ხვდებოდნენ ქუჩაში, როგორ არბევდნენ აქტივისტებს და მარტო მანიფესტაციებზე კი არა, სახლებთან როგორ უსაფრთხდებოდნენ და ფიზიკურად როგორ უსწორდებოდნენ. მარტო პოლიტიკური პარტიების ოფისებში კი არ შევარდნენ და დაარბიდნენ და მათ შორის ჩვენ. არამედ ქართულმა ოცნებამ საბოლოო ჯამში გადადგა ნაბიჯი, რომელსაც ქვია ქვეყანაში დიქტატურის დამყარება. ერთია, როდესაც იღებ კანონებს, როცა გინდა რომ შენი კონკურენტები შეავიწრო არათანაბარ პირობებში ამყოფო და ასე შემდეგ. მეორეა, როცა ცხადად ამბობ, რომ ამ ქვეყანაში იქნება დიქტატურა და ეს გამოხატულია იმ კანონებით, რომელიც მათ მიიღეს, რეპრესიული კანონები. მეორე, ამ კანონის აღსრულებაში თუ რა ძალას ხარჯავენ, იმიტომ რომ მათ აქვს ლეგიტიმაციის პრობლემა და ვერ აღასრულებენ კანონებს, მაგრამ ამაში ძალას ხარჯავენ და მესამე და მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ამ წელს გამოჩნდა, რომ ისინი დიქტატურის გზაზე ადგანან, ფაქტურად 5 სამინისტრო და პრემიერ-მინისტრის ღია თქვეს, რომ ჩვენი მთავრობა არის კორუმპირებული და მოღალატე. როგორ შეიძლება 2 წლიან პერიოდში ერთად ეს მინისტრთა კაბინეტი, რომელიც ახლა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, თავდაცვის მინისტრი, ინფრასტრუქტურის მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი და კიდევ ვიღაცები გამომჩა ახლა. ხო, წარმოგიდგენთ, ყველა ამაზე თქვა, რომ ისინი იყვნენ კორუფციაში ჩართული და ასევე ღალატობდნენ ქვეყნის ინტერესს. მათ შორის ყოფილ პრემიერ-მინისტრზე გახარიაზე საქმე აღწევს, რომელიც ასევე პოლიტიკური არის, მაგრამ რასაც ესედავებიან, ესეც ხო ღალატია, ანუ ჩვენ მტერსო გადაცა ტერიტორიაო, ხო? და იქ საგუშაგო როცა განალაგა. ამ 1 წელში ქართულმა ოცნებამ გააკეთა ყველაფერი, რომ ხაზგასმით თქვა და უკვე მტკიცებით ფორმაში და ბევრი არგუმენტი მოვიყვანე, რომ ის
არის არაეროვნული, არაქართული ძალა და რუსეთის ინტერესების გამტარებელი საქართველოში. და ამ გზას და ხაზს აგრძელებს იმ ეგრეთ წოდებული არაბული ქალაქებით, ეს ერთი განათლების სისტემის ვითომ რეფორმით, არა და განათლების სისტემის და საბოლოოდ განათლების მოკლით საქართველოში, იმიტომ რომ მას არ ჭირდება განათლებული ახალგაზრდები, მათ არ ჭირდება კეთილდღეობა და ეროვნული ღირებულებებზე გაზრდილი ახალგაზრდობა, მათ ჭირდება ახალგაზრდობა, რომელიც ვიღაცას მოემსახურება მხოლოდ. რა თქმა უნდა, მომსახურების სფეროც მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენი ერთ-ერთი საზომი დემოკრატიისა უნდა იყოს მომავალში განათლება. რეგიონში თუ რაიმით შეგვიძლია ვიამაყოთ, ეს იქნება მომავალში დასავლური ღირებულებების მქონე განათლებული ახალგაზრდები და მესამე და მნიშვნელოვანი კიდევ ერთ-ერთი საკითხი რაც არის ის რომ მათ უარი თქვეს საქართველოს მოქალაქეებს. საქართველოს ისტორიაში არ მახსოვს ბოლშევიკებსაც კი ქართველ ბოლშევიკებს ეს არ უკადრია, მათ თქვეს 100,000-ობით ქართველზე რომ ისინი არ არიან ქართველები. ემიგრანტებს გულის გაუგონარი ღალატია. აი ეს ეხლა რაც ჩამოუთვალე ამ 2 წუთში და ყველა მნიშვნელოვანი ფაქტი ვერ გამოუყავი ალბათ და შეიძლება რაღაც გამომჩა, მაგრამ ეს ბოლო 3, რასაც ისინი აგრძელებენ, არის ღალატი ჩვენი სამშობლოს ეროვნული ინტერესებისა არავის ქართველ ბოლშევიკებსაც კი მეფის რუსეთის დროს ვინც მეფის რუსეთს ემსახურებოდა და რუსეთის იმპერიას ემსახურებდა იმ ხალხსაც კი არ გაუბედავს რომ საქართველოს მოქალაქეების უარყოფა ეკადრებინა და გაებედა მე არ ვიცი ესენი ვინ არიან როგორ შედან დაბადების დღეებზე სუფრებზე მეგობრებში ნათესავებში რას ესაუბრებიან იმ ადამიანებს ვისაც ოჯახის წევრები ყავს ემიგრაციაში დაბადების დღეზე ისე შედან შერჩევით ალბათ არ ვიცი გააჩნია ის პრემიერია თუ არა მაგრამ რაც ეს მათ იკადრეს მათმა პროპაგანდისტებმა იკადრეს მიწა რომელიც შეიძლება ქართველი ემიგრანტისთვის არის ქართული მიწა მონატრებული და ყველა ჯამთელა და ბედნიერად იყოს, იმიტომ რომ მათ არ აქვთ მარტივი ცხოვრება ემიგრაციაში. ის მიწა 100 წლის შემდეგ, რომელიც შეიძლება მათთვის ამ ქვეყანაზე და ამ ქვეყანაში იყოს მართლა მიწა და დაკრძალვაც კი დაამადლეს, რომ შემდეგო სახელმწიფომ იმ 2 კვადრატულ აკითხავენ საკონსულოებსო და სახელმწიფოს ხარჯზე უნდა ჩამოსვენებო. გაუგონარი ამბავია. ხალატი და ქართული ოცნების პროპაგანდა მარტო იმ რაღაც უცნაურ მოწყობილობაში რო შედან ის ხალხი კი არა და მაგ გადაცემაში. უცნობზე გულისხმობს სადღაც ხო შედან არ ვიცი ზუსტად რა იმაში არიან. ფორმაში თუ რა სტუდიაში. ხო, კიდობანში ხო, საინტერესო სახელიც ქვია კიდობანი. ხო და ასევე თქვენ უნდა ადევნოთ თვალყური რასაც თავარი პროპაგანდისტული არხები აკეთებენ მაგალითად იმედი ემიგრანტებთან დაკავშირებით უყურეთ როგორ აკეთებენ ხაზგასმას რომ ჩვენ მათთან ანგარიშვალდებულება არ გვაქვს არანაირი აი თითქოს ვიზებს საუბრობთ იცი აი რაღაცა და ნუ აქვთ მე ვინაძალებს იგი წამყვანს რამე ანგარიშვალდებულება გქონდეს თქვენ საქართველოს მოქალაქის წინაშე თქვენ თუ გულისხმობთ რეჟიმის წარმომადგენლებს მათ საერთოდ არასწორად ესმით ბადნოთენგო არსი მარიამ ლაშხი იყო თუ სწორად მახსოვს ასეთი განმარტებით რომ ზუსტად მაგაზე ვაკეთებდი ამ ემიგრანტებს არ ეხებოდა მაგრამ თუ ხო ეს იყო საჯარო მოხელეზე თუ ესე იგი არ რუსის მსახური გონია ვინმე მისგან ხელფას არ უნდა იღებდეს და ეს არის საერთოდ უცოდინრობა სახელმწიფო სამსახურისა ვინმე კი არ უხდის ამ ხალხს ფულს რომელიმე ჩინოვნიკი ამ ხალხს ჩვენი ბიუჯეტიდან უხდიან ფულს და სახელმწიფო უხდის ფულს და არა მათი ჯიბიდან გადახდელი თანხაა ეს და პირიქით არის ეს ქალბატონი მარიამ ლაშხი რადგან ჩვენ ფულს იღებს უნდა ემსახუროს სახელმწიფოს ინტერესებს ბადნოთენგო ბოდიშვიხტი აქ ჩაგეძიებით ანუ თქვენ შეაფასეთ ფაქტობრივად ერთი წელი შეგიძლიათ მე დაუბრუნდეთ ამ საკითხს და მივედით იქამდე რომ რეჟიმი დარჩა გაკოტრებული საკუთარი პროპაგანდის ამარა ქვეყანა შეცვლილი საგარეო კურსით გაჩერებული ევროინტეგრაციით და საერთოდ გაურკვეველი მოლოდინით მაგრამ აი ერთი წლის თავზე პროტესტის მონაწილეების სასარგებლოდ რა შეიძლება ითქვას მე აქ მოვიშველებ ელენე ხოშტარიას პოს მან ციხიდან მოიწერა ვინაიდან მათ არ აქვთ ეთერში სიარულის საშუალება ისინი მხოლოდ ამ ფორმით კომუნიცირებენ საზოგადოებასთან ელენე ხოშტარია დროას ლიდერი მიმოიხილავს მოკლედ ამას მირებსაც თulis ამ საზოგადოებიდან ვინც გავიცანით პროტესტის განმავლობაში ზიამაღლობელიდან დაწყებული აზა ჩილაჩავათი ყველას ახლა არ ჩამოვთვლი და სვამს ასეთ კითხვას მოვიგეთ ჯერ არა მოვიგებთ თუ გავაგრძელებთ კი ხო და რა უნდა ვქნათ სვამს ამ კითხვას და ეს არის ჩემი თქვენ დამიკითხვა შემდგომი ყველა სუბიექტი მიაჩნია ელენეს პარტიები სამოქალაქო ჯგუფები სინდისის პატიმრების ოჯახის წევრები პროტესტში ჩართული ყველა აქტორი შეთანხმდეს არა საყოველთაო ურთიერთსიყვარულზე არამედ საერთო ბრძოლის სტრატეგიაზე და წესებზე
და რა არის ახლა ეს გავაგზავნოთ უწყვეტი პროტესტიო, დავამატოთ დღის პროტესტი და სხვა ფორმები, გავაგზავნოთ უკანონო კანონების დაუმორჩილებლობა, ვიმუშაოთ სანქციების გაფართოებაზე. ეს წელი იყო წარმატების წელი, ვეცადოთ შემდეგი იყოს გამარჯვებისო. ელენე ასე ხედავს გამარჯვების ფორმულას. აი ამ ერთი წლის თავზე მე იმიტომ შეგაჯამებინეთ ეს ერთი წელი, რომ ალბათ სტრატეგია სამომავლოც უნდა რაღაცნაირად დაისახოს უფრო კონკრეტული. ეს დღე იქნება ასეთი, სადაც ამას შეეცდებით. კი, ეს დღე იქნება მივესალმები ელენეს და ვართ თანხმდრაში კოალიციაში ამ პოზიციაზე, რაც ელენემ ჩამოაყალიბა სტატუსით თუ წერილით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის მომენტი. ალბათ ამ ერთი წლის განმავლობაში ყველას ქონია ეს მომენტი, როდესაც ფიქრობ, რომ ხوار მარცხდებით. მაგრამ მინდა ჩვენს მოქალაქეებს, თანამებრძოლებს უთხრა, რომ დამერწმუნეთ ამ ერთ წელიწადში ქართული ოცნების ამ ბანდიტური რეჟიმის წარმომადგენლებს უფრო მეტჯერ დაუსვამთ ეს შეკითხვა საკუთარი თავისთვის. რომ მარცხდებით და ეს მათ გადაწყვეტილებებსაც ემჩნევა. ყველა რეპრესიული გადაწყვეტილება გამომდინარეობს იმისგან, რომ მათ აქვს შიში და გზნობენ საფრთხეს. ამიტომ ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ბოლომდე. ეს არის აი წმენის დონეზე სტრატეგია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს თანხმობა. უყურეთ რას ვამბობ, არა ერთობა, არა კოალიცია, ალიანსი და ასე შემდეგ, იმ პირობებში თან რა პირობებშიც ვიმყოფებით. არამედ უნდა მოხდეს თანხმობა პრინციპებზე, მოთხოვნებთან ერთად, თანხმობა რეჟიმთან წინააღმდეგობაში. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. თანხმობა უნდა მოხდეს არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს შორის, არამედ აი იმ ადამიანებს თან ერთად, რომლებიც იმყოფებიან რუსთაველზე ერთი წლის განმავლობაში, თითქმის ყველას ვიცნობ პირადად და ადამიანებს ვცნობ სახეზე. იშვიათია რომ ვინმეც არ ვცნობდე ვინც რუსთაველზეა. წარმოიდგინეთ, ეს არის 100-ობით ადამიანი ყოველ დღე და ყოველ თვე 10,000-ობით ადამიანი იკრიბება. და მე დარწმუნებული ვარ, ხვალ 28-ში ძალიან ბევრი 10,000-ობით ადამიანი გამოვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან და შემოუერთდება მარშს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს თანხმობა არა მხოლოდ რუსთაველის პროტესტში ჩართულ ადამიანებს და პოლიტიკურ პარტიებს შორის იყოს ეროვნულ ძალებს, სახალხო ძალებს შორის, არამედ მესამე კომპონენტიც უნდა დავამატოთ. საზოგადოებისთვის აქტიური წევრები, რომლებიც შეიძლება ყოველ დღე ვერ არიან რუსთაველზე, მაგრამ ჩართული არიან ამ წინააღმდეგობაში, მათი პოზიციონირებით, მათი შეფასებებით, მათი საქმით. ძალიან ბევრი შრომობს დღეს იმისათვის და თავისი შრომა ის, რა ვიცი, აი დურგალიდან დაწყებული აკადემიური სფეროთი დამთავრებული ადამიანები, რომლებიც შრომობენ, იმიტომ თავისი ოჯახები უნდა არჩინონ, მაგრამ გულით, სულით არიან ამ პროცესში, ვინაიდან იციან, რომ ჩვენი ევროპული მომავალი და კეთილდღეობა არის მნიშვნელოვანი. კორუფცია უნდა დამარცხდეს ამ ქვეყანაში. აი ეს ადამიანებიც უნდა მოვიყვანოთ ამ თანხმობის პროცესში. და მე ღრმათ ვარ დარწმუნებული, რომ ეს თანხმობა შედგება და ეს თანხმობა იქნება ახალი ბიძგი, ახალი ენერგიის მიცემი პროტესტისთვის. ისვის შეკითხვა, რომ ეს პროტესტი უსასრულო ხო არ იქნება. რა თქმა უნდა, უსასრულო პროტესტი ვერ იქნება. ამ პროტესტის ამოცანა არის ორი რამ, მხოლოდ ორი რამ. ეს პროტესტი ამიტომ დაიწყო და მიზანია ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზაზე დაბრუნება. მაგრამ ამ პროტესტს მიაჩნია, რომ საქართველოს ევროპულ გზაზე დაბრუნდება, თუ ჩვენ გვექნება კრიზისის გამუხტავი სამართლიანი არჩევნები და ის პოლიტპატიმრები იქნებიან ყველა თავისუფლებაზე. და შემდეგ მიუხედავად ამისა, აი ქართული ოცნების არაქართულობასაც ჩანს. ქართული ოცნება გვიხერგავს გზებს, რაც შეიძლება ემოციურ მოლოდინების შექმნის საფუძველსაც გვაძლევს, მაგრამ ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. ფაქტობრივად ქართულმა ოცნებამ პირველ რიგში საკუთარი თავისთვის ივანიშვილმა, მაგრამ ივანიშვილი მაინც იტოვებს და ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ეს მისი ბანდიტები არ იტოვებენ გზას უკან დასახევს და არ ატოვებინებს ბიძინა ივანიშვილი. ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილის ხელიდან ისინი გაწირულები არიან. მომავალი თავისუფალი და ეროვნული საქართველოში შეიძლება საერთოდ ცხოვრებისთვის, იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენი ქვეყნის 100,000-ობით მოქალაქეზე თქვა საქართველოს რამდენიმე ეგრეთ წოდებულ პარლამენტის წევრზე რომ ისინი კეთილი ინებონ და ჩამოვიდნენ და ბირჟაზე დაჯდნენ და რაღაც ჯოკერი ითამაშონ და სიგიჟეებს ლაპარაკობენ. სიგიჟეებს ლაპარაკობენ ადამიანებზე, რომლებიც 24/7-ზე მუშაობენ ევროპაში და თუ ვინმეს უცხოვრია და მათ შორის მეც რაღაც გარკვეული პერიოდი აკადემიური საქმიანობით ვიმყოფებოდი ევროპაში და ვიცნობ ქართულ ემიგრაციას, ესეთი შრომელი, ვინც იქ ამისთვისაა წასული, კეთილსინდისერი ადამიანები ძალიან ცოტაა და ძალიან ჭირდება ეს ადამიანები უკან საქართველოს. და ამის კადრებელი ადამიანებს უკან დასახებ გზას ბიძინა ივანიშვილი ტოვებს განზრახ, რომ ისინი ყველაფერზეც
წავიდნენ. კი, არ უტოვებს ბოდიში. უჭრის, მაგრამ ქართული ოცნება ცდილობს რომ იგივე დაგმართოს ჩვენ. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ დავკარგოთ მორალური უპირატესობა. ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ მიწაწყლის გაყიდვაზე ამ ბლეფზე რაღაც ვითომ არაბული ინვესტიცია რო არა და სრულიად ბლეფია. მიწაწყალი მიითვისა ივანიშვილმა, ქართული მიწაწყალი მიითვისა და ამას ასე ვთქვათ ლომბარდში ჩადო და თითქოს ინვესტიცია და ეგ მეორე და მესამე საკითხია არაბების საკითხი და ასე შემდეგ. პირველი რაც ხდება მიწაწყალი ქართული აი 2000 კვადრატულ მეტრზე რო ედავებიან გახარიას. აქ იცით რამდენი კვადრატულ მეტრზეა? 2 მილიონ კვადრატულ მეტრზეა საუბარი. ქარელის ხელა ტერიტორიაზე, აბაშის მუნიციპალიტეტის ხელა ტერიტორიაზე და ბათუმის 1/5-ზე ჯამში ორივე რო გავარტევთ. წარმოიდგინეთ ამ ტერიტორიაზე საუბარი და უბრალოდ გაყიდა, დაალომბარდა საქართველოს ტერიტორია. აი ეს არ უკადრია საქართველოს ისტორიაში არავის. საერთოდ არავის არ უკადრია. და ეს უნდა გაუტაროთ. განათლების რეფორმა, როგორ თქვა დღეს კობახიძემ, რომ 12 წლიანიო თუ უნდაო კერძო უნივერსიტეტებს კონდესო, თორე საჯარო 11 წელი იქნება და ვერ სწავლენ უცხოეთში სტუდენტები სასწავლებლად. ფაქტურად ამას საუბრობს. ასევე ემიგრანტები და ბევრი სხვა საკითხი. ამის გატარება და ამას ნაწილში თანხმობა იქნება ჩვენი მორალური უპირატესობის დაკარგვა. ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური პარტიების ბრძოლა პირდაპირ. ეს არის სამოქალაქო ჯგუფების აქტიური ბრძოლა. ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი და პატივისცემა გადის მედიაზე. იმიტომ რომ თავს ესხმიან მათ შორის სოციალურ მედიებს, სააგენტოებს, რომლებიც რეგიონულ დონეზე მათ შორის ონლაინ მედიებს დიახ. სამართლის ბრალი დაძდო პროკურორად. დაემუქრა და დაგიჭერთო პირდაპირ. პირდაპირ დაემუქრა დაჭერით პაპუაშვილი ამ ხალხს რომელთა ზურგზეც ამ ონლაინ მედიის ზურგზე გადაიარა ძალიან ბევრმა საგამოძიებო მასალამ და რომ არა ისინი ჩვენ ტელევიზიაშიც ბევრ ამას ვერ მოგიყვებოდით, იმიტომ რომ ლომის წვრილ საქმეს ხშირად ეს ხალხი აკეთებს ზუსტად, ვინც ეკრანზე შესაძლოა არ ჩანს, მაგრამ კვალიფიციურ საგამოძიებო თუ ასევე სიღრმისეულ სხვა სახის სტატიებს ისინი დებენ და ჩვენი ინფორმაციის წყაროც ხშირად ხდება მერე ეს და ეს ხალხი არის, რომელმაც ხო პროფესიის ინდისიც მოიტანა აქამდე და ზუსტად ამას ებრძვის რეჟიმი, ახლა ცდილობს რომ ყველაფერი შავ ფერში დაგვიხატოს სინამდვილეში, რომ არა ეს ხალხი მაგალითად შოვის ტრაგედიაზე ჩვენ არ გვეცოდინებოდა ბევრი რამ და ასე შემდგომ და ასე შემდგომი ახლა თემებს არ ჩამოვთვლი. მაგრამ ხო ყველა სექტორი დააყენა დარტყმის ქვეშ, სადაც მან დაინახა პოტენცია თავისუფალი ხალხის და სიმართლის მთქმელი ინსტიტუტის შეიძლება ასე ითქვას და ეს აპრობირებული გზა არის. ავტორიტარიზმი ასე იქცევა, ხურავს თავისუფლების კუნძულებს. თქვენ თქვით რომ ვისაუბროთ ივანიშვილზეო და ეს იყო ზუსტად ჩემი კითხვა. მისი ეს დაუსრულებელი დავა მილიონებზე, მისი დაუსრულებელი შეპყრობილობა ფულით, ბევრი მილიონით და თქვენ მიგაჩნიათ რომ ის იტოვებს უკან დასახევ გზას და ის ორი მოთხოვნა რაც ახსენეთ პატიმრების გათავისუფლება, რომელთაც აგროვებს ციხეებში და ვადამდელი არჩევნები სამართლიანი წესებით. მიღწევადია ეს ორი ივანიშვილი დათმობს ამას. ივანის მადლობა იმ ბოლოს სიტყვისთვის, რაც თქვით. ჩვენ არ ვაპირებთ ივანიშვილთან კოალიცია ცვლილებისთვის გუშინ მქონდა გაფართოებული შეხვედრა და შევთანხმდით, რომ ბიძინა ივანიშვილთან ვაჭრობას არ ვაპირებთ. ბიძინა ივანიშვილთან ჩვენ სავაჭრო არაფერი არ გვაქვს. ბიძინა ივანიშვილს უნდა დავათმობინოთ. და უნდა დავათმობინოთ ჩვენი ეროვნული ინტერესიდან გამომდინარე. ეს ჩვენ სახელმწიფოს და ქართულ ხალხს სჭირდება. იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის 76% მათ შორის ანუ ქართული ოცნების ამომრჩეველი ფიქრობს, რომ საქართველოში არის კრიზისი პოლიტიკური და მისი დაძლევა გახდა რთული. ივანიშვილი იტოვებს თუ არა გზას უკან დასახვევს. კი, ივანიშვილი იტოვებს გზას უკან დასახვევს, იმიტომ რომ მისთვის არის მთავარი ფული და მისი პირადი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოება. აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ რომ ბიძინა ივანიშვილი უკან დაიხევს. იმიტომ რომ მისი ჯერ მის ასე ვთქვათ პირად სარგებელს, რასაც ფული ქვია, საფრთხე შეექმნა, იმიტომ აკეთებს მათ შორის და დგამს იმ ნაბიჯებსაც დგამს, რა თქმა უნდა, ამაში ჩართულია პირდაპირ რუსეთი და რუსეთიდანაც იღებენ, რუსეთიდანაც კი არა, მთავარი წყარო მათი დავალებების არის რუსეთი. ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი თუ ჩვენ ვიქნებით თანმიმდევრულები, პრინციპულები, ბიძინა ივანიშვილს მოუწევს უკან დახევა. ვარ თუ არა ამ ერთი წლის განმავლობაში თანმიმდევრულები და პრინციპულები? კი, ვართ, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს აქვს სამი მთავარი პრობლემა. ეს არის ის, რომ მას არ აქვს ლეგიტიმაცია, ანუ მისი აღიარება არ მოხდა.
ეს ერთი, მეორე არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი და სხვა მისი ჯალათები და ქვეყნისთვის ფულის მომპარავი ადამიანები არიან სანქცირებულები, ეს მეორე და მესამე საკითხი. მან ვერ შეძლო საქართველოში სიტუაციის ნორმალიზება და ეს რომელიმე პოლიტიკური პარტიის დამსახურება კი არაა ცალკე აღებული. არამედ ეს არის პირველ რიგში იმის დამსახურება, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობამ ივანიშვილს უთხრა, მათი ამომრჩევლისთვისაც კი გაუგებარია ზოგიერთი მათი გადაწყვეტილება და უთხრა, რომ ჩვენ თქვენგან, შენგან პირადად, როგორც ამ ქვეყნის ინტერესების, ასე ვთქვათ, უგულველმყოფელი პირისგან ვითხოვთ უკან დახევას და ამას მოითხოვს მათ შორის რუსთაველზე მდგომი ადამიანები. ეს არის და ეს. ამიტომ ბიძინა ივანიშვილს მოუწევს უკან დახევა, უბრალოდ ჩვენ უნდა ვიყოთ წინააღმდეგობაში, ეს უწყვეტი წინააღმდეგობა უნდა მივიყვანოთ ბოლომდე და საბოლოო ჯამში ჩვენს გამარჯვებამდე. დიდი მადლობა.